Nanis pasuhi Bidzina Ivanishul, Sakartvelos și Americis Shertebuli Shtatebis elchi irtsmuneba, rom Bidzina Ivanishultan shekhvedraze arasodes qopila saubari Sakartvelos chartvaze, Ukrainis tsinaamdeg Rusetis omshi, an shantazhze an mokmedebebze, rats Ivanishulistvis pulis gadaritsqvis sheperxebas ukavshirdeba. Keli Degnanma ekskluzivuri interviu Interpress News mista. Amave interviuši Keli Degnani ukmaqopilebas gamotkvams piradi komunikatsiis gasajarovebis gamo. Rogorc Degnanma aghnishna, shekhvedrebi qovltvis ekheboda Amerikas Sakartvelos strategiul partnerobas ta shtatebis zalis khmebas, Sakartvelos ekonomikis usaptkhoebisa da demokratiis ganvitarebis mkhardasaqerat. Rogorc tsesi, chven presastan ar saubrobt pirat shekhvedrebze, magram rogorc batonma Bidzina Ivanishulma daadastura mas bolos 21 mart shekhvti, ris shemdegats sakmaud dro gavida. Chveni shekhvedrebi qolotvis ekheboda Amerikas Sakartvelos strategiul partnerobas ta shertebuli shtatebis zalis khmebas Sakartvelos ekonomikis usaptkhoebisa da demokratiis ganvitarebis mkhardasaqerat. Modit zalian kapiod vitqvi, rom agaravis darche shekitqvebi. Arasdros qopila saubari Sakartvelos chartvaze Ukrainis tsinaagmdeg Rusetis omshi. Anshan ანტაჟზე ან მოქმედებებზე რაც უკავშირდება ბატონი ივანიშვილისთვის ფულის გადარიცხვის შეფერხებას ამ საკითხებზე მას ან იმ კონკრეტულ ბანკებს უნდა მიმართოთ როდესაც შეერთებული შტატები ფინანსურ სანქციებს აწესებს ჩვენ მათ საჯაროდ ვაცხადებთ სახაზინო დეპარტამენტის ვებგვერდზე არის საძიებო სია სადაც ბანკებს მედიას და ფართო საზოგადოებას შეუძლიათ შეამოწმონ ვინ ექვემდებარება და არ ექვემდებარება ფინანსურ სანქციებს შვეიცარიის საბანკო ანგარიშების ნებისმიერი განხილვა გულწრფელად არის ყურადღების გადატანა მნიშვნელოვანი სამუშაოდან. Როგორც ბატონმა ივანიშვილმა 27 ივლისის განცხადებაში აღნიშნა, ეს არის კერძო საქმე მასა და ფინანსურ ინსტიტუტ შორის. Ის ვინც მეორე ფრონტზე ინფორმაციას ავრცელებს რუსეთს ემსახურება ამერიკის ელჩი მართულ პარტიას ანტიდასავლური კამპანიის გამო აკრიტიკებს და ამბობს რომ დასავლეთი ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ რუსეთ-უკრაინის ომი დასრულდეს რაც შეიძლება სწრაფად. Დეგნანის თქმით დასავლეთს არასდროს უცდია საქართველოს ომში ჩათრევა. Ამბობს რომ კიდევ უფრო შემაშფოთებელია როდესაც ამ ნარატივს მართული პარტიის წევრები ავრცელებენ ისინი ცუდ სამსახურს უწევენ საქართველოს ხალხს. ასეთია ამერიკის ელჩის პოზიცია. დასავლეთს არასოდეს უცდია საქართველოს ომში ჩათრევა. Ჩვენ არანაირი ინტერესი არ გვაქვს საქართველოს ომში ჩათრევის. Როგორც საქართველოს ლიდერებს თავიდანვე ვუთხარით, ჩვენ გვესმის საქართველოს მგრძნობიარე პოზიცია გამომდინარე რუსეთის მიერ ქვეყნის ტერიტორიის ოკუპაციისა და რუსეთის აგრესიის მიმართ საქართველოს საკუთარი გამოცდილების გათვალისწინებით. ისინი ვინც ამ ნარატივს იმეორებენ, რუსეთის საქმეს აკეთებენ და ამით ცდილობენ საქართველოს დაყოფას მისი დემოკრატიული განვითარების კრიტიკულ მომენტში. Ისინი ვინც ვარაუდობენ, რომ საქართველო მიიღებდა კანდიდატის სტატუს, თუ საქართველო ომში იქნებოდა, ან ვინც ავრცელებს ნარატივს მეორე ფრონტის შესახებ, ავრცელებენ დეზინფორმაციას, რომელიც მიზნად ისახავს შიშისა და დაბნეულობის შექმნას. Კიდევ უფრო შემაშფოთებელია, როდესაც ამ განცხადებებს ეხმიანებიან მართველი პარტიის წევრები. ისინი ცუდ სამსახურს უწევენ საქართველოს ხალხს და ყურადღება გადააქვთ იმ მნიშვნელოვანი საქმიდან, რომელიც უნდა გაკეთდეს ხალხის გაერთიანებისა და საქართველოს წინსვლისთვის. Amerikis elchis am ganmartebebis fonze kartuli otsnebis khelisupleba narativs artsulis martveli partiis deputatebs Bidzina Ivanishulis gushindelma ganzkhadebam kidev ertkhel mista sababi esaubrat dasavletis shantazhze da meore frontis gakhsnis saptkheze kartul otsnebashi isev amboben rom dasavlet sakartvelos omshi chartvasurs akedan gamomdinare umravlesobis deputatebi Ivanishuli Degnanis shekhvedris detalebis gasajarovebas itkhoven mati tkmit Bidzina Ivanishulisa da Amerikis elchis shekhvedra sakartvelos usaptkhoebis tvalsazrisit mnishn ალავანი ფაქტორია, ამიტომაც მისის შინაარსი უნდა გასაჯაროვდეს. Პირადი შეხვედრა, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნებოდა. Პირადი შეხვედრები იმართება მეგობრებს შორის. Ну, აქ მეგობრობაზე რო იყოს საუბარი, მინიმუმ ოლჩი ასე შემთხვევაში გაემიჯნებოდა იმ უსამართლო შეტევას, რომელიც ხორციელდებოდა მეგობარ Bidzina Ivanishulს. Მაშინ ექნებოდა სათანადო რეაქცია, ბუნებრივია, მათ შორის ევროპარლამენტის რეზოლუციაზეც, ასევე რადიკალური ოპოზიციის message box-ზე, ასევე NGO-ების, რა თქმა უნდა, გულისხმობ ამას, ეს არის შეტევა, ორგესტრირებული შეტევა. Bidzina Ivanishulზე, ასევე ჩართეს 300-ზე მეტი ევროპარლამენტარი და ნუ აქ მეგობრობაზე რო იყოს საუბარი, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივად ამ პროცესს გაიმიჯნებოდა. ქალბატონი ელჩი, თუმცა სამწუხაროდ ეს არ გააკეთა და ეს დამატებით წარმოშობს კითხვის ნიშნებს. საქართველოს ომში ჩართვაზე ეს არ არის მართველი პარტიის რაღაცა მოგონილი თემა. Კონკრეტული ადამიანები იყვნენ. Მათ შორის საქართველოსში ცხოვრებისგან რადიკალური ოპოზიციისგან, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, გვარები იქნა ჩამოთვლილი. Მათ შორის იყო
magalita Ucrainis, magalcinos nebiscan. Guare bigindat, hoicia. Sam Suharuari, sotisat magalita Ucrainis, oficialuri, pirebi, pirdapir sau broben, rom, cargic neboda, tumeore pronti, caic neboda, sakartoloși, a sakartoloși, e hideboda Ucrainas. Scherpsi, aseve, IUS-a obrovnen, carcoeuli, politicuri, da, titkos, egresa de boli samo kalako aktuele, bitum, sa isini, ce nu-i citrom, politicuri, partii, concreturi, carom, adgen, lebi, arian, pică, promis, sa interesu, e kneboda, cu elastri su ketezi, e kneboda, tu, și ne arseți ca keteboda, carcoeuli, carmate. Ხელისუფლების ოპონენტების შეფასებით, კირასაც ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება აკეთებს სტრატეგიული პარტნიორების შანტაჟი და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. ოპოზიციის თქმით, დიდი ალბათობით ელჩს ივანიშვილისგან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით პოზიციები აინტერესებდა. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში ელჩი შესაძლოა ნებისმიერ ადამიანს შეხვდეს და დარწმუნებულები არიან, რომ დეგნანისა და ივანიშვილის შეხვედრაში ქვეყნის ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო არაფერი იქნებოდა. ბიძინა ივანიშვილი სამწუხაროდ აშანტაჟებს ქართულ ხალხს, იმიტომ რომ როცა ის ეჭვის სახით რაღაცას ჩამოკიდებს, მერე გამოყოფილ ტრიო აგრძელებს, აჰა, ესე იგი აუცილებლად თომზე იქნებოდა ლაპარაკი. ეს არის ის აბსურდი, რომელზეც უნდა რომ ჩვენ ყველა გვალაპარაკოს. ჩემთვის აბსოლუტურად სანდოა ამერიკის ელჩის განცხადება. Მე 100%-ით, 1000%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებს და ევროპელ პარტნიორებს უნდა მშვიდობა ამ ქვეყანაში და საქართველოს სტაბილური განვითარება. ერთადერთი ქვეყანა, ვისაც უნდა არეულობა საქართველოში, არის რუსეთი. Და სამწუხაროა, რომ ივანიშვილის ქართული ოცნებას მთელი ეს მათი გარემოცვა რუსეთის სასარგებლო ანტიქართულ ნაბიჯებს დგავენ დღეს საქართველოში. ელჩი რომ ხვდება კონკრეტულ ადამიანებს, ეს არის ნორმა, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, რადგანაც ჩვენ მუდმივად ვღებულობთ იმ მხარდაჭერას, რაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან გვაქვს. ვემიჯნები აბსოლუტურად იმ პოზიციას, რომ ვინმე მითუმეტეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, სუვერენიტეტი იყოს დაცული და ყველა ტრიბუნას იყენებს იმისათვის, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობაზე, ურყევ პროცესზე და სუვერენიტეტზე ისაუბროს, ცდილობდეს ომში ჩართოს. მთავარი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველოს ინტერესების საზიალოდ დაგვაპირისპირა თავისუფალ სამყაროს და მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს. ამიტომაც საქართველოს მოქალაქეების მთავარი ამოცანაა, რაც შეიძლება მალე მოვაშოროთ ქართული ოცნება ხელისუფლებას, რათა საქართველო კვლავ დაბრუნდეს თავის ევროპულ ოჯახში. ქართული ოცნების დამფუძნებელმა ბიძინა ივანიშვილმა გუშინ 27 ივლისს წერილი გამოაქვეყნა, რომელშიც თქვა, რომ ომის დაწყების შემდეგ 21 მარტს საქართველოში ამერიკის ელჩს კენი დეგნან შეხვდა, რომლის ინიციატორიც თავად ელჩი იყო. მართველი გუნდის ლიდერების მსგავსად ბიძინა ივანიშვილიც ამტკიცებს, რომ საქართველოს ომში ჩათრების სურვილი და მიზანი დღესაც აქტუალურია. მიუხედავად ამისა, ამავე განცხადებაში ის ამბობს, რომ ოცნებამ პრინციპული პოზიცია დაიკავა და ომის საფრთხის პირველი ეტაპი უკვე გადალახა. Ქართული ოცნებიდან წამოსულ დეპუტატთა ტრიოს მართველი პარტიის კიდევ ერთი დეპუტატი გურა მაჭარაშვილი შეუერთდა. დეპუტატმა გადაწყვეტილება ყაველაშვილი ხუნდაძისა და სუბარის მსგავსად სიმართლის თქმის მოტივით დატოვა. როგორც ქართული ოცნების უკვე ყოფილი დეპუტატი ამბობს, გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილის მიერ გუშინ გავრცელებული წერილის შემდეგ მიიღო, რადგან თვლის, რომ საზოგადოებისთვის სწორი, ობიექტური და საჭირო ინფორმაციის მიწოდება აუცილებელია. მე მივიჩინე საჭიროდ, რომ დავტოვო ფრაქცია ქართული ოცნების წევრობა და ჩემ კოლეგებთან ერთად საჭირო ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. მას შემდგომ, რაც პრაქტიკულად ერთმა მხარემაც, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, მეორე მხარემაც, შეერთებული შტატების ელჩმა, დაადასტურეს, რომ ეს შეხვედრა შედგა, ბუნებრივია, თან ეს შეხვედრა ემთხვევა უკვე ომის მდგომარეობას, ბუნებრივია, ამ დროს საინტერესოა, ხომ არ იყო ეს შეთავაზება ელჩის მხრიდან ბატონ ბიძინას მიმართ, რომ ჩართულიყო პოლიტიკაში, ან მანამდე ხომ არ გამოთქვა ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილება იმის გამო, რომ ჩვენ სანქციები ვერ დავაწესეთ გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო. დღესვე ცნობილი გახდა ისიც, რომ ქართული ოცნებიდან წამოსული დეპუტატები ახალ სამოქალაქო მოძრაობას ქმნიან, რომლის მიზანიც პასუხგაუცემელ კითხვებზე პასუხების მოძიება და საქართველოსთვის ომში ჩართვის საფრთხის თავიდან აცილება იქნება. საგანგებო ბრიფინგი მართველი პარტიიდან წამოსულმა დეპუტატებმა დღეს პარლამენტში გამართეს და აღნიშნეს, რომ ახალი მოძრაობის შექმნის წინაპირობა ასევე ბიძინა ივანიშვილის გამოქვეყნებული წერილი და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კელი დეგნანის დღევანდელი პასუხები გახდა. Სწორედ გუშინდელი წერილიდან გამომდინარე, დღევანდელი ელჩის პასუხიდან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ის ჩვენი ურთიერთობები, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში გვქონდა ჩვენს წარმომადგენლებთან რეგიონებში ერთმანეთთან,
calculat formalul risasiatii miguetsa, da, s-a zugat obriu, mogroba, ceamova, calibot, romlis, mizani, nebast, oredrom, vibrzolot, imistitro, sađaro, politica și, talim, beurkit, cu ascaiețe, pasuhi, lasă-i să cam de pasuhe, vișira, dar zleu da, homeda, ola perigava, ghetot, imistitro, sa cartolos. Avatilot, tavida, nomi s-a făcut, da, sa cartolos, Europul Ligza, sa cartolos, Europul Pașii, integrația, ecos, șeucțevadi. Zalia Berma, kit homda, masă, nakleba, pasuheba, natelica, hada, islam, saptehe, biare, serialuri, ușidelba, țarilba, rumele, zgamohreda, batul bizina, Ivanișul Smier, harda, ahaza, ahada, practicul, adhoela pers. Ba calbatoni Kelly Degnalis tagvianebuli pasuhi am sakitan dakavshirebit, rotsa daadastura man rom es shekhveda realurat shedga, man dakarga pasi da sandooba, amitom damajereboba, ra tkma unda, misi shemdgom dafiksirebul pozitsiis naklebia da saptkhebis riski rom izdeba, amaze tserlis shinartsis metqobs, sabatoni bizina ambobs rom საფრთხები არის რეალური და საზოგადოება უნდა იყოს მეტად ხიზალს. ერთი ფაქტორი იყო რომ ვერ მიაღწიეს ზეწოლას საქართველოს ხელისუფლებაზე და ამ პროცესში გამოეყენებინათ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი. იფიქრეს რომ ბიძინა ივანიშვილის საშუალებით მოხდეს ზეწოლა საქართველოზე და საქართველო მიიღოს მონაწილეობა და შეეხიდოს უკრაინას. დააფიქსირეთ 21 მარტის შემდეგ რა ხდება. აკერმანის ჯგუფი ai საიდუმლო შეკრება, ai ყველა მონაწილე ვინც იქ იყო, ai ჩათვალეთ რომ შეთქმულების პროცესი დაიძრა მაშინ, მაშინ დაიგეგმა რომ უნდა მომხდარიყო ხელისუფლების ცვლილება რევოლუციური გზით. Არც მალავდნენ ეს ადამიანები, ვინც გამოდიოდნენ რომ ხელისუფლება შემაფერხებელი ევროკავშირთან ურთიერთობაში ვაშორებენ დასავლეთს. Deputatebis Sozar Subari, Dimitri Hundadze da Mihail Qavelashvili, romlebmats kartuli otsnebis rigebi 28 ივნის დატოვეს antidasavlur gzavnilebs akhmovanebi. Mati kritikis samizne ki ukve araertkhel gakhda sakartveloshi Amerikis elchi. Isini amboben imasats rom sakartveloshi arian didi zalebi, romlebsats kveqnis destabilizatsia surt. Sa parlamento opoziției naționale Eurocomisiei stormet punctând dacă au șirea bicișoare, trebuie să media care mărturisește jule bagenderi să cîțchida organizează bulidane șaulici năgdec brzola. Este mai bine să opoziției lideri mare să întorbă organizația pentru media manageri pentru gani chiles. Da chiarul cars mic ma chiar suple bisoponente ma criticul media zeda. Cel care ul jurnalist abzet tau desch ma bigani chiles. Da cîțchiba opoziției naționale sedam martuali gundis. Cel care mușau bisacîțx opoziționeri lideri bimici nevendrom. Care bie Eurocomisiei recomandă ცებზე ერთად უნდა მსჯელობდნენ, თუმცა მათი ვეთქმით მართულმა ძალამ ერთობლივ მუშაობას ბოიკოტი გამოუცხადა. Urtulesi ამოცანა გვაქვს შესასრულებელი, მაგრამ 1 სექტემბრამდე კონკრეტული გამოსავალი უნდა ვნახოთ, როგორც იმ ასე ვთქვათ რეგულაციებთან თანხვედრაში, რაც ევროპის მიმართულებით არის, ასევე იმ ძალიან ძალიან სასწრაფო გადაწყვეტებებზე, რომელიც ეხება ნიკა გვარამიას საქმეს, ტელეკომპანია ფორმულას საქმეს და კიდევ სხვა ტელეკომპანიების უმძიმეს ვითარებას, რომელშიც თუნდაც კავკასია, თუნდაც სხვა ტელეკომპანიები არის, მედია საშუალებები არის. ასე რომ სიტყვის თავისუფლება არის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. დეპოლარიზაცია გულისხმობს მაქსიმალურად გახსნილ გარემოს, ტრანსპარენტულ გარემოს, ჩვენ ვართ გამჭვირვალე პოლიტიკური პროცესის მხარდამჭერები. Დღეს მიმდინარეობს სამუშაო ჯგუფებში მუშაობა და ასეთი მუშაობა უნდა მიმდინარეობდეს 150-ვე დეპუტატის ოთახში, რადგანაც გვაქვს ძალიან მოკლე დედლაინი, პარლამენტი არის საკანონმდებლო საქმიანობის ადგილი და ჩვენ ვასრულებთ ჩვენ მოვალეობას. ქართული ოცნება კი თავისივე სამუშაო ჯგუფებში ევროკომისიის რეკომენდაციების საკითხზე შეხვედრებს აგრძელებს. Სახელისუფლებო პარტიაში მიიჩნევენ, რომ ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად პარტიების ერთობლივი მუშაობა საჭირო. მათი ვეთქმით ოპოზიციის ნაწილის მიერ დაწყებული პარალელური სამუშაო პროცესი სინამდვილეში რადიკალიზაციის და პოლარიზაციის გაღრმავებას უწყობს ხელს, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის ევროკავშირის მოთხოვნასთან. Ეს სამი ოპოზიციური პარტია ძალიან უცნაურ და კომიკურ სიტუაციაში ამყოფებს საკუთარ თავს, რადგან ჩვენმა საზოგადოება ვერანაირად ვერ გაიგო თუ რა საჭირო არის ზოგადად ვირტუალური პროცესების და სიმულაციური პროცესების წარმართვა, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ისინი ამბობენ, რომ აი ახლა რასაც ამ შეხვედრებზე ჩვენ განვიხილავთ, მერე მოვართ პარლამენტში, თავსდებით მათ შორის მართველ გუნდთან, მათ პოზიციებსაც მოვისმენ და ამის შემდეგ თქვა შევჯერდებით გარკვეულ საკითხებზე. Ანუ ფაქტობრივად ისინი ამბობენ, რომ 1-3 თვე უნდა დავკარგოთ ამ პროცესში.
23 iunis Europulma Sabchom Ucrainas da Moldovas Eurokavshiris tsevrobis kandidati statusi mianicha Sakartveloski Evropuli perspektiva da ganatskhada rom kveqanas kandidati statusi mas shemdeg miechema rogorc ki dasakhelebuli prioritetebis shesruldeba mat choris ert-erti sakitkhi deoligarkhizatsia. Opoziției liderii და activiștii მიზან მიმართული დევნა ამ თემაზე დღეს საგანგებო ბრიფინგზე პარტია ლელო საქართველოსთვის წევრმა ირაკლი კუპრაძე მისაუბრა. კუპრაძის თქმით მართველი ძალის პარტაქტივი და მხარდამჭერები განსაკუთრებული აგრესიით ოპონენტებს რეგიონებში ავიწროვებენ. მიმდინარეობს საჯარო სამსახურებიდან პოლიტიკური ნიშნით დევნაც. მაგალითისთვის მან ტყიბულის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს წევრების ლაშა და ლერი ბოჭორიშვილების საქმე დაასახელა. კუპრაძის თქმით ბოჭორიშვილები სამსახურიდან სწორედ მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო გაათავისუფლეს პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ თავად დაზარალებულებიც. Ჩვენი ორი დამფუძნებელი წევრი, რომელიც 2020 წლის არჩევნებიდან გულშემატკივრობს ლელოს, გათავისუფლებულია საკრებულოს აპარატიდან ყალბი ფასადური რეორგანიზაციის შედეგად. Ჩვენ ფაქტობრივი მოცემულობით ვამტკიცებთ, რომ ეს იყო პოლიტიკური დევნა, რომელსაც სასამართლოში გაეცემა პასუხი. Ხილების პარალელურად, რასაც დღეს ვაკეთებთ, პარალელურ რეჟიმში მუშაობთ შესაბამის სარჩელზე, რომელიც რამოდენიმე დღეში შევა სასამართლოში. Ძალიან მინდა ერთხელ და საბოლოოდ ამ ქვეყანაში დასრულდეს პოლიტიკური შეხედულებებისა და ზოგადად განსხვავებული შეხედულებების გამო დევნა. Დახლების გაშლისა და საქმიანობის გაგრძელების მოთხოვნით დღეს ვაგზრეს მოედანზე გარემოვაჭრებმა აქცია გამართეს. Მათი თქმით მერის წარმომადგენლებმა რამდენიმე დღის წინ ისინი გააფრთხილეს, რომ მიმდებარე ტერიტორიიდან დახლები აიღოთ და მერის მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ ადგილას გადასულიყვნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში გარემოვაჭრებს ჯარიმები დაუწესდებათ. Ამბობენ, რომ მერის მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ ადგილას შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოწყობილი არ არის და მათ მძიმე პირობებში მუშაობა უწევთ. Თბილისის მერიამ გარემოვაჭრებისთვის დახლების გადა. Მათი ალტერნატიულ სივრცეში გადაყვანა რამდენიმე თვის წინ დაიწყო. Დედაქალაქის მთავრობაში თვლიან, რომ ქუჩაში საფეხმავლო ბილიკებზე ვაჭრობა ქალაქის იერსახეს ამახინჯებს და ანტისანიტარიის მთავარი წყაროა. Გარეთ ვიყავით და გამომვლელ ჩვენ იაფიანები ვართ და მაინც რაღაცა 15-20 ლარს ვაკეთებდი. Რო გაივლიდნენ, გამოივლიდნენ, იაფიანად ყვიდით. ეხლა ვერაფერს ვერ ყვით, დამპალია ყველაფერი. აქში მოგვიყვანეს, აქ იყავითო, ორშაბათამდე გვაქვს დრო და მე ეს კერძო საკუთრებაა და თავისი არის და ფული გადასახთელი იქნება და ყველაფერი და ვერ შევძლებ. გავალ ქუჩაში მაინც დავდგები, ეგეთა და ამდეს მოვიტან იმდენი წაიღონ, ამდეს მოვიტან იმდენი წაიღონ. მოგცო ნორმალურ პირობებს დაგვეხმარო, რა უნდა მივმართო მერიას. პენსია. Rame, gada agvițion, ciota dar ața, da guehmaron. Mă uidon, tuita uri misis gaigon. Am tenit anam șovle vicau, mă uidon, ce am uiaronda. Gaigon, tuita ojax, rau ucirs. Rato mi veci, tchma, hocol am o sahlis, tchma mi veci. Raze mi veci, tchma, mă uidon, da gaigon, spiro bebida. Ragața, da guehmaron, da gaigeton. Საქართველოში შემოსული რუსეთის მოქალაქეების რიცხვის საგანგაშოთ იზრდება. Შინაგან საქმეთა სამინისტრო სტატისტიკის მიხედვით მხოლოდ ივნისის თვეში საქართველოს საზღვარი რუსეთის 125.457-მა მოქალაქემ გადმოკვეთა. მაჩვენებელი 240%-ითაა გაზრდილი, ვინაიდან გასული წლის ანალოგიურ პერიოდში რუსეთიდან სულ 30.793 ადამიანი შემოვიდა. რუსეთის შემდეგ საქართველოში ყველაზე მეტი 86.65 მოქალაქე სომხეთიდან შემოვიდა. თურქეთიდან შემოსულთა რიცხვი 79.973, ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოს 28.999 ადამიანი სტუმრობს. უკრაინიდან კი ქვეყანაში 19.585 ადამიანი ჩამოვიდა. Ucraina დღეს სახელმწიფოებრიობის დღეს აღნიშნავს. Ქვეყნის ქალაქები კი რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ისე ვიბომბება. Ოკუპანტებმა დღეს იერიში, ხარკოვის ოლქში, დერგაჩოვის თემზე მიიტანეს. Დაშავებულია 3 ადამიანი, მათ შორის 12 წლის ბიჭია. Ოლქის მასშტაბით საგანგებო რეჟიმია გამოცხადებული. Ადგილობრივი ხელისუფლება დერგაჩოვის რაიონის მცხოვრებლებს ტერიტორიის დატოვებისკენ და უსაფრთხო ადგილას გადასვლისკენ მოუწოდებს. Რუსულმა ძალებმა 10-ზე მეტი რაკეტა ისროლეს კიევის
Kharkivisa da Chernigovis olkhebis mimartulebitats daibomba sasazghro rayonebits. Sxveplis shesakhep informatsia jerjerobit arvtseldeba. Isev mzimevitareba Donetskis olkhshi rusuli dzalebi ukrainul khalakhebs intensiurat bombaven da ukrainuli dzalebis pozitsieebs uteven. Ukrainis vitsepremieri Donetskis mosakhleobas evakuatsiisken moutsodebs. Сьогодні у день державності დღეს სახელმწიფოებრიობის დღეს მტერმა უკრაინას 20 რაკეტა ისროლა. კიევის ოლქის მიმართულებით 5 რაკეტა გამოუშვეს. მათი ნაწილი საჰაერო თავდაცვის სისტემამ ჩამოაგდო. მოუწოდებ მოსახლეობას განგაშის სიგნალის ჩართვის თანავე თავშესაფრებში ჩავიდნენ. Яка існувала? ჩვენი ქვეყნის ისტორია 1000 წელს ითვლის, თუმცა სახელმწიფოებრიობის დღესასწაულს დღეს პირველად აღნიშნავთ. ჩვენ არ გჭირდება ფერვერკები იმისთვის, რომ სოფლიოს დავანახოთ თუ რას ნიშნავს ჩვენთვის უკრაინა. ჩვენ სამშობლოს 145 დღეა იარაღით ხელში ვიცავთ. თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენთვის თითოეული დღე სახელმწიფოებრიობის დღეა. ჩვენი მებრძოლები დღეს უკრაინას იცავენ. ჩვენ პირველი არასოდეს ვისვრით, თუმცა თუ თავს ჩვენ სახლს ესხმიან, ჩვენ ბოლომდე ვიბრძვით. სახელმწიფოებრიობის დაკარგვა არ არის ტერიტორიების ან მიწების დაკარგვა. ეს არის მომავლის იმედის, სულის და გულის დაკარგვა. უკრაინელებს ამ ყველაფრის დაკარგვა უფრო აშინებთ, ვიდრე მტრის ტანკები, ავიაცია და რაკეტები. თითოეული ჩვენგანი მზად არის ეს ყველაფერი სიცოცხლის ფასად დაიცვას. მონობაში ცხოვრება თავისუფლება არ არის. თავისუფლების გარეშე უკრაინა უკრაინა ვერ იქნება. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ ჩვენი ქვეყნისთვის. Ar davnebdebit manam, sanam bolo okupants ar gavadzebebt chveni sakhlidan da ar davibrunebt chveni mitsis bolo santimetrs. Ucraina Hersonis raionshi kontrshetebs azlierebs. Britanetis dazvelbis informatsiit Ukraina misi akhali shormanzelze mokmedi artilleria gamoiqena da mdinare Dneprze arsebuli 3 khidi daaziana romlitats Ruseti misi kontrolis khvesh arsebul territoriebs amaragebda. Shedegat khalaki Hersonis sva okupirebul territoriebs moqda da rusuli jari faktobriva dalqashi aghbochnda. Ukrainis sheyaragebul mazalebma aviatsiit mtris 5 saqrden punkts daartqes da 66 რუსი დამყრობელი გაანადგურეს. Kharkovis მიმართულებით საარტილერიო დაბომბვა ხორციელდება სხვადასხვა ტერიტორიაზე. ბახმუტის მიმართულებით მტერი ტაქტიკური ვითარების გაუმჯობესებას ცდილობს, მაგრამ უკრაინელმა ჯარისკაცებმა თავდასხმითი ოპერაციების მოგერიება შეძლეს და აიძულეს დამპყრობლები უკან დაეხიათ. დღეს ძირითადი ძალისხმევა მიმართულია ლუგანსკის და დონეცკის რეგიონების ტერიტორიებზე სრული კონტროლის დამყარებაზე. ხერსონის დატყვევებული ტერიტორიების და ხარკოვის, ზაპოროჟიესა და ნიკოლაევის რეგიონების ნაწილების დაკავებაზე. ხელსაყრელი პირობების შექმნაზე შეტევის აღდგენისთვის ცალკეულ ტერიტორიებზე, ასევე უკრაინის საზღვაო კომუნიკაციების დაბლოკვაზე შავ ზღვაში. ტრის დაჯგუფების საბრძოლო რიცხობრივი შემადგენლობა და მოქმედებების ბუნება მნიშვნელოვანი ცვლილებების გარეშე რჩება. მტერი აგრძელებს საჰაერო და სარაკეტო დარტყმებს მათ შორის ბელარუსის რესპუბლიკის ტერიტორიიდან. უკრაინაში ომის გამო რუსეთის დანაკარგების სულ უფრო იზრდება. 24 თებერვლიდან დღემდე აგრესორმა ქვეყანამ 40,230 ჯარისკაცი დაკარგა. განადგურებულია რუსეთის 1,742 ტანკი, 3,979 ჯავშან ტექნიკა, 894 საარტილერიო სისტემა, 222 საბრძოლო თვითმფრინავი, 190 ვერტმფრენი და სხვა სამხედრო ტექნიკა. Poliția მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული ღონისძიებების შედეგად ნარკოდანაშაულისთვის 20 პირი დააკავა, მათ შორის 14 ნარკორეალიზატორი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით სამართალდამცველებმა აჭარაში, გურიაში, იმერეთში, ქვემო ქართლსა და შიდა ქართლში ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკები ამოიღეს. სპეცოპერაცია ჩატარდა თბილისშიც, ფონიჭალაში, დილიდან სამართალდამცავთა დიდი რაოდენობა იყო მობილიზებული. დაკავებულია ერთი ნარკორეალიზატორი. დანაშაულები 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე არაერთი ფარული საგამოძიებო მოქმედება ჩაატარეს, რითაც დადგინდა, რომ ბრალდებული ნარკორეალიზატორები ნარკოტიკულ საშუალებებს სისტემატიურად ყიდდნენ. სამართალდამცველებმა დაკავებული ნარკორეალიზატორების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას ნივთკიცება დამოიღეს სარეალიზაციო დაფასოებული სხვადასხვა სახის განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები და სავარაუდოდ ნარკოტიკების გაყიდვის შედეგად მიღებული ფული.
Sagamodzievo mokmedebebs, agnishnuli kategoriis danashaulis gamovlena aghkvetis miznit.